დღეს არის შაბათი 11 აპრილი საეკლესიო კალენდრით დღეს არის 29 მარტი და დღეს არის დიდი წმინდა შაბათი ხვალ არის აღდგომის დღესასწაული აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული და ამ შაბათის შესახებ მე მისაუბრია ეს არის საუბარი მესამეც ამიტომ დღეს ამ წმინდანების შესახებ არაფერს ვიტყვი და გავაგზელებ საუბარს სრულიად უწმინდესის და უნეტარესის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსის და ბიჭვინთისა და ცხუნულხაზეთის მიტროპოლიტის დიდისა მეუფისა მამისა ჩვენისა ილიას შესახებ მე მithქვამს მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა მოგახსენოთ რომ ჩემს უკან ეს ფანქრით შესრულებული ესკიზი ყოვლადწმინდა სამების არის ჩვენი პატრიარქის ხელით უშუალოდ შესრულებული ამიტომ მე ამ საუბრებს პატრიარქის შესახებ ეცდები რომ აი ამ ხატის ეს არის იმ ხატის ესკიზი რომელიც ყოვლადწმინდა სამების ტაძარში არის დაბრძანებული პატრიარქის შესრულებული და თვითონ უშუალოდ თავისი ხელით გადმომცა პატრიარქმა რამდენიმე წლის წინ რომ მე ხა გავაგზელებ საუბარს ჩვენ შევშერდით დავიწყე უკვე ეს თემა სასულიერო აკადემიის შესახებ რაც ალბათ ერთ-ერთი უდიდესი ალბათ ძნელია რომელიმე გამოყო პატრიარქის დამსახურებას და პატრიარქის დიდ ღვაწლში რა გაუკეთა ამ ქვეყანას და ამ ეკლესიას ეს ერთ-ერთი არის ეს სასულიერო აკადემია და ალბათ აკადემიის შესახებ ბევრი საუბარი მომიწევს იმიტომ რომ მე თვითონ ვიყავი მისი ერთ-ერთი პირველი სტუდენტი ამ სასულიერო აკადემიის გახსნისთანავე და რა თქმა უნდა აკადემიის შესახებ საუბარი პატრიარქის შესახებ საუბარს ნიშნავს ოღონდ მანამდე არის კიდე რამდენიმე მოვლენა რომელსაც არ შემიძლია რომ ხაზი არ გაუსვა ისევ პატრიარქის აი ამ დიდი არ ვიცი რა უწოდო დიდი სიმამაცე მე ეს სიტყვა უკვე ვახსენე თუ საოცარი ლოცვა პირველ რიგში ლოცვით აკეთებდა ის ყველაფერს და პირველი ალბათ რაც აი 1988 წელია ეს დიდი ცვლილებების წელია 88 წელი რამაც შემდეგ მოიტანა 1999 წელი და ფაქტიურად ახალ რეალობაში ამოვყავით საერთოდ თავი და ეხლა მოგახსენებთ ამ ყველაფერს. მოკლედ 1998 წელია გაზაფხულია და აი პირველი დიდი ამბავი ესეთი. პირველი დიდი ამბავი რაც მე რაც მახსოვს ამ წელს ეს არის რომ გამოაცხადა პატრიარქი ამას ყველაფერს აცხადებს ამბიონიდან და გამოაცხადა რომ მიაღწია თანხმობას ხელისუფლებასთან მიაღწია თანხმობას ხელისუფლებასთან ანჩისხატის ტაძრის გახსნის შესახებ. ესე იგი საქართველოში ერთი წუთით საქართველოში მას შემდეგ რაც დაიხურა უამრავი ტაძარი აი წინაპირობა აუცილებელია რომ კარგად წარმოიდგინოთ რეალობა როგორია. მოქმედებდა 50 ტაძარი სულ მთელ ქვეყანაში. და სხვადასხვა დროს სხვადასხვა ტაძრები დაიხურა და ბოლო ესეთი საოცარი არ ვიცი რა უწოდო რაღაცა ტრაგიზმი თუ არ ვიცი რა სიტყვა ვიხმარო აი ხა გეტყვით. მოკლედ ბოლო ესეთი შემთხვევა ტაძრის დახურვის იყო ეგრეთ წოდებული კი არ მიყვარს იმ ხალხის ხსენება მაგრამ ახსენო ხრუშჩოვის დევნა იყო ესეთი პერიოდი 60-იანი წლებია და ხრუშჩოვის დროს გამოცხადდა რომ კიდევ მან განაცხადა ესეთი რაღაც ტელევიზიით რომ სულ მალე ბოლო მღვდელს
მოიყვანს საბჭოთა კავშირში ტელევიზორში და გვაჩვენებს ბოლო დარჩენილ მღვდელს. აი ესეთი პირობა იყო და ასეთი ვითარებაში ცხოვრობდი და 60 წლებში მოკლედ დაიწყო საშინელი დევნა და გამოცხადდა რომ ეკლესიები უნდა დაიხუროს და სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ეფრემი მაშინ ვინც იყო დაიბარეს აი ამ ხელისუფლებად თუ რაღაცა და უთხრეს რომ ერთი ეკლესია მაინც უნდა დავხუროთ მოკლედ რა ჩვენ კი თქვენ კენა ვართ სიცოდების ელაპარაკი რა და ჩვენ კი არ გვინდა მაგრამ აი გვავალდებულებენ და ერთი ეკლესია მაინც უნდა დავხუროთ და გონი საუბარი იყო მამა დავითის დაწმინდაზე ტაძრის დახურვაზე და უწმინდესმა ეფრემმა ესეთი რამ უთხრა ამ ხელისუფლებას ერთ ეკლესიას მაინც თუ დახურავთ საქართველოში მე მოვიკლავ თავს და ყველას ვაცნობებ ამის შესახებ რატომ მოვიკალი თავი აი პატრიარქი რო ამბობს იტყვის და საქართველოში არც ერთი ეკლესია არ დახურულა მაშინ ეს პასი გადაიხადა უწმინდესმა ეფრემმა კი არა და 63 წელი იყო სემინარია რო გაიხსნა და აი სწორედ ჩვენი პატრიარქი დაინიშნა მაშინ და აი წარმოიდგინეთ 1998 წელია საბჭოთა კავშირი ისევ კი მალე უნდა დაინგრეს თურმე მაგრამ მაშინ ეს არ ვიცოდით და პატრიარქი აცხადებს რომ აი იხსნება ახალი ძველი ეკლესიის გახსნა მოხდება ეს არის ანჩისხატი ნუ ამას არ ვიცი ალბათ როდეს მე ეკლესიის ისტორიას დაიწერება და ალბათ ეს თვითმხილველთ ამ მონათხრობები იქნება ძალიან საინტერესო და მე მინდა ყველას მოგიწოდოთ ვისაც გახსოვთ ეს ამბები საერთოდ და საერთოდ პატრიარქის შესახებ მე ვფიქრობ რომ უნდა დაიწეროს რაც შეიძლება ბევრი და მინდა შეგახსენოთ წარმოიდგინეთ ეხლა მე გიყვებით ამას ჯერ რამდენი მღვდელმთავარი ჩვენი სინოდიდან ესე იგი რამდენი ხანია იცნობდა პატრიარქს ეს ყველამ რომ მოყვეს მღვდლებმა ერის ადამიანებმა და ვიცით ისევ სახარებას მივოდეკით თუმცა არსად არ მივდივარ სახარებიდან იქ წერია რომ კიდე ბევრი სახარების ბოლოში ივანე ღვთისმეტყველი წერს რომ კიდე ბევრი სასწაული ქნა ეს ომბოდა რომც შესაძლებელი ყოფილიყო აი ამ ყველა სასწაულის აღწერა არც აღარ გონებ ვითარმეთ აი არ მგონია რომ დედამიწა დაიწევს ამ აღწერილ წიგნებს და მე რაღაცნაირად პირველად რომ ეს წავიკითხე ვიფიქრე რომ ძალიან ლამაზი მხატვრული ნათქვამია მაგრამ ვიცით რა ლამაზად არის ნათქვამი მაგრამ აი ხა დღეს რომ დაუკვირდეთ ჩვენ დღეს რა რეალობა გვაქვს აი პატრიარქის შესახებ ყველამ რაც იცის ყველამ რომ ისევ მადლიერება გამოხატოს და ეს დაწეროს აი ეს და ეს რო წიგნებში მოხდეს ამ წიგნებს მართლა ვერ დაიტევს ქვეყანა რა ოღონდ პირდაპირ მნიშვნელობა დღეს მადლობა ღმერთს ეს ისა გვაქვს რა ქვია აი ციფრული ფორმატი გვაქვს და ამიტომ შესაძლებელია რომ ესე იგი დაიტიოს დედამიწა მაგრამ აი ამ ჩანაწერების წაკითხვა კი ერთმა ადამიანმა არ ვიცი მე ადრეს ვიდა კიდე გავიმეორებ რომ 50 წელი იღვაწა პატრიარქმა და ერთი ადამიანი 50 წელიც არ ეყოფა რომ წაიკითხოს ეს ყველაფერი აღწერილი თუ დაიწერა ეს ყველაფერი მოკლედ ახლა დაუბრუნდეთ ისევ ამ ანჩისხატს და მინდა გითხრათ რომ აი მე მონაწილეობდი ამ ანჩისხატის გადმოცემის დროს ნუ იქ უნდა დასუფთავებულიყო უნდა ოწესრიგებულიყო და აი პირველი წირვაც უნდა აღსრულებულიყო რა თქმა უნდა პატრიარქმა აღასრულა ეს წირვა და ნუ ესე იგი
ენა ვერ აღწერს ამას. ნუ ჯერ რასასიამოვნო იყო მუშაობა, ეზოს გასუფთავება, თვითონ ტაძრის მოწესრიგება. მე რა თქმა უნდა ერის ადამიანი ვარ მაშინ და ნუ აი საოცარი სიხარული, აი საოცარი რაღაც აღდგომის ოღონდ ქვეყნის აღდგომა იწყება რა, აი რაღაცა ესეთი განცდა არის. ხო და მონაწილეობით და სპეციალურად მივიყვანე ჩემი შვილი 3 წლის იყო მაშინ, ჩემი შვილი ანა 3 წლის იყო და მივიყვანე და ეცით რა დავაკვირდი რომ ესეთი პატარა არც ერთი არ იყო იქ ტაძრის გახსნის მონაწილე და ვფიქრობდი რომ აი ანა გაიზრდება და ჩვენ არც ერთი აღარ ვიქნებით ღმერთმა დიდხანს აცოცხლოს და აი სიბერეში შეუძლია თქვას რომ აი იგი იყო მოწმე ანჩისხატის ტაძრის გახსნის. კი 3 წლის იყო, მაგრამ ნუ 3 წლის ბავშვს ახსოვს უკვე რაღაცები და ხო და აი ესეთი მოვლენა იყო ანჩისხატის გახსნა. ამას მალე მოყვა შემდეგ მეტეხის ტაძრის გახსნა. ნუ მეტეხის ტაძრის შესახებ შეგიძლიათ წაიკითხოთ, ძალიან მძიმე ისტორია იყო. ვახტანგ გორგასალმა დაიწყო საერთოდ ამ ტაძრის შენება და ბევრი განსასწრელი გადაიტანა ამ ტაძარმა და ბოლოს უკვე ციხეთ იყო გადაკეთებული. ნუ ამ მეფის რუსეთის დროს მაგალითად რევოლუციამდე ციხე იყო. ციხე იყო პოლიტიკური პატიმრებისთვის ციხე იყო, მაგრამ ტაძარი მაინც მოქმედებდა როგორც ციხის ეკლესია რა და შემდეგ უკვე საბჭოთა კავშირის დროს ესეც გააუქმეს და შემდეგი ტაძარი მოკლედ რომელიც და ბოლოს იყო საერთოდ ტაძარში საჯარო აღსარება უნდა ვთქვა ეს ტაძარში იყო თეატრი მეტეხის თეატრი ესე ერქვა. რაღაც ექსპერიმენტული თეატრი იყო და ნუ თავისთავად ექსპერიმენტი საინტერესო იყო. ეხლა როგორ რაში მდგომარეობდა ეს ექსპერიმენტი ამასაც გეტყვით. ესე იგი სცენა იყო შუაში. ტაძრის შუაში ზუსტად. და გარშემო ესე იგი ისეთი სცენა იყო რაღაცა მოსული ესე იგი მაყურებლები განლაგებული იყვნენ წრიულად სცენის გარშემო. წრიულად იყვნენ განლაგებული და ესე იგი ასეთნაირად იყო სპექტაკლი დადგმული, რომ აი თითქოს შედიხარ შიგნით და მონაწილეობ. თავისთავად ეს საინტერესო ექსპერიმენტია, მაგრამ საქმე ის არის, რომ საკურთხეველში იყო ეს რაღაც როგორც ამფითეატრი მოწყობილი, საკურთხეველში იდგა ეს სკამები და მე მაშინ ხო გეუბნებით, ნუ ადრე ახლა მე ადრინდელ ამბავს ყვები, ჯერ კიდევ 88 წლამდე სტუდენტი ვიყავი, ადრე, ესე იგი, ჩემს სტუდენტობაში 70-იანი წლებია და აი მაშინდელ ამბავს ყვები და ვიყავი სპექტაკლზე ამ წავედი თეატრში სპექტაკლზე და მოკლედ ისე მოხდა რომ მოვხდი საკურთხეველში მოვხდი და სკამზე ზივარ და რაღაცნაირი სპექტაკლი იყო ესეთი უცნაური რომ ესა რა ქვია ქმარი შინას რატო გიყვებით ახლა გეტყვით ქმარი ეჭვიანობდა ცოლზე ხო და ცოლი რაღაცას მალავდა და ამას ეგონა რომ ნუ მოკლედ ქმარი ეჭვიანობდა და თურმე ცოლი პაპის სიგარეტს ეწევა და ამას უმალავს რა აი რაღაც ესეთი დრამატურგია ამაზე იყო აწყობილი და უცებ ეს ქმარი მოდის და ამას გაბოლებული აქვს ეს სიგარეტი და მოკლედ გამოვარდა ესე იგი სცენიდან ამოვარდა მაყურებლებში და მიშველეთო და ამეხმარეთო ქმარი მოვიდაო და ეს სიგარეტიო გამომართვითო რა და მეცამე რატომღაც მე გამოვარდო ეს სიგარეტი და ეხლა ანთებული სიგარეტიდან ეწეოდი მაშინ სიგარეტს და ანთებული სიგარეტი მიჭირავს ხელში და ეხლა თეატრში წარმოიდგინეთ სპექტაკლზე აი მოწევის უფლებას რო გაძლევენ ადამიანს და დიდი სიამოვნებით გავაბოლე მოკლედ ეს სიგარეტი რაღაცნაირად ეს დემონსტრატულად რა რომ აი კაციშვილი ესე იგი შენიშნოს არ უნდა და თურმე აი ახლა ახსარებას ვამბობ, ნათქვამი მაქვს ეს ახსარებაში, მაგრამ თქვენ შემინდეთ, რომ ესე საკურთხეველში ვარ და ვეწევი სიგარეტს, აი ესე ცისულელეში აღმოჩნდი და მინდა გითხრათ, რომ ეს წოდები ახლა აი საკურთხეველში თეატრის მოწყობა ძიმე ტვირთად აწვა ერს რა და მერე კი გაუქმდა ეს თეატრი რაღაცა დროს და მერე კი მხატვრის სახელოსნოდ გადაკეთდა, მაგრამ მაინც მოკლედ ნუ ტაძარია და აი 88 წელია და შემდეგი ტაძარი რომელიც გადმოეცა
გადმოეცა ჩვენს ეკლესიას იყო მეტეხის ტაძარი და ერთი რამ იყო ძალიან შთამბეჭდავი აი ამ ტაძრის ისევ ესე იგი ის ანჩისხატის ტაძარშიც და აი განსაკუთრებით მეტეხის ტაძრის დასუფთავება დაევალა მეუფე დანიელს, მაშინდელ მამა დავითს და მრევლს და ნუ მეც მონაწილეობდი, მე ცოტა გვიან მივედი, მაგრამ მონაწილეობდი ამაში უშუალოდ. და რა მოხდა იცით? ესე იგი, ეს ფანჯრები იყო ჩამობნელებული, იმიტომ რომ ტაძრის სარკმელებიდან შემოსული სინათლე თეატრის სპექტაკლის თემას ხელს უშლიდა და რაღაცა ისე ჩამოაბნელეს, მაშინ რაღაც დეკორაციები იყო დაკიდებული რაღაცა და მოკლედ ისეთი ხდებოდა იმ ტაძარში შიგნით, რომ ესე ხელით ადამიანის ხელით შეუძლებელი იყო ამის დასუფთავება და მეუფე დანიელის იდეა იყო მოიყვანეს სახანძრო, ორი სახანძრო მანქანა მოიყვანეს. სახანძრო მანქანები და წყლის ჭავლი მიუშვეს. და აი ესე გარეცხეს ეს ტაძარი რა. აი ესე გარეცხეს მეხანძრების დამხმარებლად, გაირეცხა მოკლედ. აი და ეს ნაკადი გამოდიოდა ამ ტაძრიდან და ეს მიქონდა ეს რაღაცა, ნუ ჭუჭყი რა და სიბინძურე და მიქონდა და გაირეცხა ეს ტაძარი მოკლედ, გაირეცხა და ამის შემდეგ უკვე მომზადდა შემდეგ იკურთხა მთელი ღამე, კურთხევის ღამე ტაძარში გავათენეთ, დილით პატრიარქმა წირა შემდეგ და აი ეს იყო მეორე დიდი ამბავი, ძალიან დიდი ამბავი, რომელიც აი ეს 1988 წელია, მოკლედ კიდევ ერთხელ ვიტყვი და ჯერ კიდევ კომუნისტების დროს და დაიწყო მსახურება მეტეხის ტაძარში და ნუ ცოტა მოგვიანებით 92 წელი იყო, როდესაც შემდეგ უკვე 88 წელია და 92 წელს პატრიარქმა დავნიშნა მეტეხის ტაძრის წინამძღვრად. თუმცა ეს ახლა შემდეგი მოვლენებია. მოკლედ ეს მეტეხის ტაძარი გაიხსნა და უკვე ესე იგი მოახლოვებულია ეს სასულიერო აკადემიის გახსნა, მაგრამ კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენის შესახებ მინდა გითხრათ, რაც ასევე ჩვენი პატრიარქის სახელთან არის დაკავშირებული, აი მისი აი ხო გეუბნებით ეს საოცარი მე სიმამაცის მეტი ამას ვერაფერს ვერ დავარქმევ ესეთი ნაბიჯები აქვს გადადგმული მაგალითად ბორჯომში ბრძანდებოდა პატრიარქი ესე იგი ეს არის 98 წლის გაზაფხული ბორჯომში ბრძანდებოდა და იქ დასასვენებელ სახლში იყო და მოინდომა სამხრეთ საქართველოს მონახულება და მიადგა პირდაპირ მანქანები და მიადგენ იქ აწყურში დღეს აწყური სოფელი არწყური არსებობს და აი ამ აწყურში იყო ნუ რა ვიცი რა დავარქვა საგუშაგო სამხედრო ესე იგი სასაზღვრო ჯარები საბჭოთა კავშირის სასაზღვრო ჯარები იდგა იქა რომელსაც ჩაკეტილი ჰქონდა მთელი სამხრეთ საქართველო ესე იგი ერთი საგუშაგო იყო აწყურში და მეორე საგუშაგო იყო აი ამ ესე იგი დღეს ეს არის უღელტეხილი რომიდანაც გადადიხარ ფარავნის ტბაში. აი იქ იდგა იმ უღელტეხილზე იყო მეორე საგუშაგო და აქედან აწყურის საგუშაგოდან გააჩერეს ეს პატრიარქის მანქანები, მოვიდნენ ეს მესაზღვრეები, გაიგეს ვინ არის და მოვიდა შემდეგ საგუშაგოს უფროსი და პატრიარქს ნუ ბოდიში მოუხადა, დიდი ბოდიშიო თქვენ უწმინდესობა, გვაპატიეთო, ხა როგორ მიმართა ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ჩვენ ვიცით თქვენ ვინც ბრძანდებითო, მაგრამ ვერაფრით არ აგვაქვს უფლება რომ ესე პირდაპირ შეგიშვათ და გამოაბრუნეს საზღვრიდან. ნუ ეხლა წარმოიდგინეთ ჩვენი პატრიარქის ხასიათი და ნუ სამხრეთ საქართველოს მონახულება მოინდომა და მთავრობა არ უშვებს რა, ნუ წარმოუდგენელი ამბავია. და რა თქმა უნდა დაიწყეს ესე იგი ამ საბუთების გაფორმება რა როგორ და მოკლედ დელეგაცია შეიქმნა დელეგაცია და ესე იგი უკვე ოფიციალურად 98 წლის საფხულია ეხლა ზუსტად ვერ გეტყვით თუ როდის იყო და სხვათა შორის ეს ვიდეო მასალა ეხლა უკვე ინტერნეტშია YouTube-ზე დევს და შეგიძლიათ ნახოთ პატრიარქის მოგზაურობა ჯავახეთში. და მოკლედ ესე იგი ესე მოიარა მთელი ჯავახეთი და მათ შორის ერთ-ერთი პირველი და უმნიშვნელოვანესი ადგილი, ნუ იქ ხო ვარძია ადგენი, იქ ზარზმა, ნუ აბასთუმანი, რა ვიცი, ბევრი
ბევრი, მაგრამ ჯავახეთი მოიარა. ჯავახეთი მოიარა, ეს არის გადაღებული და აღწერილი, საოცარი კადრებია, გადაღებული, მაგრამ ის რაც არ არის გადაღებული, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი, რომ მაშინ ხელისუფლება რა თქმა უნდა იქ დახვდა და აღმასკოვის თავმჯდომარე სამწუხაროდ ეხლა ამ წუთას ამ გვარს ვერ ვიხსენებ, ალელიშვილი იყო თუ არ ვცდები. მე შევხვდი ამ პიროვნებას, მე უკვე წლების შემდეგ დავისაუბრე და აი ამ ადამიანმა აღმასკომის მაშინ ეს იგი ორი მეთაური ყავდა, მთავარი იყო რაიკომის მდივანი, ანუ პარტიის რაიონული კომიტეტის თავმჯდომარე და იყო აღმასრულებელი კომიტეტის თავმჯდომარე, ანუ აღმასკომის თავმჯდომარე და ეს იყო სწორედ თუ არ ვცდები ალელიშვილი იყო გვარად. და აი ამ პიროვნებამ ძალიან დიდი გამოიჩინა სარწმუნოება, პატრიოტიზმი და რა გააკეთა იცით? პატრიარქს შეპირდა და გადასცა 20 ჰექტარი მიწა ფარავნის ტბის ნაპირას. საპატრიარქოს, ანუ პატრიარქს გადასცა ეს 20 ჰექტარი მიწა, ეხლა ზუსტად ვერ გეტყვით, როდის მოხდა ამის გადაფორმება და ესა, მაგრამ ეს მიწა პატრიარქმა მიიღო მაშინ ფარავნის ტბის ნაპირას, სადაც გადმოცემით წმინდა ნინოს ცხოვრებაში წერია, რომ წმინდა ნინომ გაათენა ღამე. და ეხლა მე გიყვებით იმას, რაც პატრიარქმა მოგზაურობის დასრულებისას, რომ ჩამობრძანდა და დამთავრდა მოგზაურობა პირველივე წირვა სიონის საპატრიარქო ტაძარში, ვესწრებოდი ამ წირვას, მე ამ მოგზაურობაში არ ყოფილ ვარ და ამ წირვას კი ვესწრებოდი და აი მან ეს ყველაფერი მოყვა. მან მოყვა როგორ გადასცეს ფარავნის ტბის პირას მიწა, შემდეგ მოყვა როგორ მოინახულა სოფელ ფოკანში, სოფელი ფოკანი მოინახულა მე-11 საუკუნის წმინდა ნინოს სახელობის ტაძარი. და ესე იგი ესეთი რაღაცა თქვა მაშინ პატრიარქმა, რომ ესეც აი კიდევ მორიგი მისი, ესე რომ ვთქვათ, მისიონერული იდეა, რომელიც დღემდე ძალაშია და საოცარი შედეგი გამოიღო. ნუ ამაზე მე მოგიყვებით, ეს 99 წელს მოხდა აი ამ მოგზაურობის დაწყება, მაგრამ მაშინ 98 წელს ესეთი რამ თქვა, რომ დადგება დრო, როდესაც მორწმუნეები ფარავნის ტბიდან მცხეთამდე გაივლიან წმინდა ნინოს გზას. როგორც არის ცხოვრებაში, ნათქვამი წმინდა ნინოს ცხოვრებაში, რომ ესე იგი წმინდა ნინო ფარავნის ტბიდან როგორ უნდა წავსულიყო, წყემსებს კითხა, სად არის მცხეთა დედაქალაქი და მათ უთხრეს, რომ აი ამ გარდამდინარე ტბას გაყევე, ანუ ტბიდან გამოედინება მდინარე, რომელსაც ჰქვია ფარავნის ტყვარი. დღეს ესე უწოდებთ, ფარავნის ტყვარი და აი ამ მდინარეს გაყვები და ეს მდინარე ჩაგიყვანს მცხეთასთან. და ერთი ღამე დარჩა და ფარავნის ტბაზე გაათია და სავარაუდოდ თუ მარშრუტს ავიღებთ როგორ შემოვიდა წმინდა ნინო საქართველოში, სავარაუდოდ ზუსტად ის ადგილი უნდა იყოს, სადაც დღეს არის ეს ფოკანის წმინდა ნინოს მამათა მონასტერი. და ესე იგი პატრიარქს ეს გადმოეცა და მაშინვე როგორც კი დაბრუნდა, რადგან უკვე ნახეთ მიწა გადმოეცა, მას ჰქონდა უფლება რომ შეეძინა სახლი სოფელ ფოკანში, შეეძინა და ესე იგი ეს კი მიცემდა საშუალებას, რომ ჩაწერილიყო ამ სახლში. და რა გააკეთა, ნახეთ, ესე იგი, გააგზავნა ადამიანები და აღმოჩნდა, რომ ზუსტად ტაძრის გვერდზე მიყიდა ერთ-ერთმა ადგილობრივმა მოსახლემ, რომლებიც ყველანი გამონაკლისის გარეშე ყველა სომეხიეროვნების იყო და ეს ადამიანი ცხოვრობდა სადღაც რუსეთში, ესენტუკში. და მოკლედ რომ გაიგო, რომ ამ სახლის ყიდვა უნდა მიტოვებული სახლი იყო პატრიარქს, ეს ადამიანი ჩამოვიდა და რა მოხდა, იცით, საოცრება. ესე იგი, ეს სახლი ხომ მიყიდა პატრიარქს. ამის გამო, ესე იგი, მოღალატე ხარო და რაღაც ესე იგი რებს ეუნებოდნენ მას და ცოტათი ადრე ამ კაცს ჰქონდა გამოცხადება სიზმარში. გამოცხადება ჰქონდა, რომ ეს ადგილი არის წმინდა ადგილი.
და ტაძრის გვერდზე ჩამოვიდა ადრე, გაათხრევინა და იქ ის იყო ბოსელი იყო, ძველი ბოსელი იყო, არ ვიცი ხა შეიძლება 100 წლის წინანდელი, სადაც ეს სახლი ყველა სახლს აქვს თავისი ბოსელი, საერთოდ ტრადიციული ნაგებობები, ჯავახეთში არის მიწისქვეშა ნაგებობები, ნახევრად და ბალახით ბელტებით თუ რაღაც ბალახით, მიწით და ბალახით გადაფარული და იქ ცხოვრობდა ხალხი რა, ძალიან ცივა მოკლედ. ხო და მოკლედ ჩამოვიდა ეს და ეს გაათხრევინა და იქ დიდი ქვა, თქვა რომ ესო წმინდა ქვა არის და ხალხი მოდიოდა და იმ ქვებზე სანთლებს ანთებდა. ეს პატრიარქის ჩასვლამდე მოხდა და რომ პატრიარქმა მოინდომა შემდეგ ამ სახლის ყიდვა. მოკლედ ამ კაცმა მიყიდა ეს სახლი და ესე იგი პატრიარქი, ეხლა ესეც უნდა გითხრათ რას ნიშნავს. ესეც კიდევ ერთი სამოქალაქო მისი სიმამაცე არის რა. ესე იგი საბჭოთა კავშირის თვითონ ცნობიერება იყო და ერთ-ერთი მთავარი პრინციპი, რომ ადამიანი უნდა ყოფილიყო დაფიქსირებული სადღაცა. ესე იგი ეს ძალიან პრინციპული იყო, იმიტომ რომ თუ შენ არ იყავი სადღაც ჩაწერილი და თუ შენ იმ ერთ კონკრეტულ გეოგრაფიულ წერტილში არ იყავი მიმაგრებული, ითვლებოდი დამნაშავედ. ანუ აი მაწანწალა როგორც ასეთი. ანუ ესე იგი ადამიანი რომელსაც არ აქვს საცხოვრებელი ადგილი ითვლებოდა დამნაშავედ და იჭერდნენ ესეთებს. იჭერდნენ და ნუ აი თელი ესე იგი ხალხის ქვეყნის ცნობიერება იყო იმაზე აგებული რომ სადახარ ჩაწერილი. ხო და აი პატრიარქი ჩაწერილი იყო თბილისში, ამოეწერა იქიდან, ესე იგი 2 ადგილზე ვერ ჩაეწერებოდი მაშინ საბჭოთა კავშირის დროს ეს კერძო საკუთრება არ შეიძლება რომ ქონოდა და ერთ ადგილზე უნდა ყოფილიყო ჩაწერილი და ამოეწერა თბილისიდან. და ჩაეწერა აი ამ სახლში, რადგან უკვე მიწა ქონდა, რადგან სახლი ქონდა, ნუ იურიდიულად გეუბნებით, უკვე მას ქონდა უფლება იქ ჩაწერილი იყო და ჩაეწერა იმ სახლში. და ეს იმას ნიშნავს, რომ პასპორტში, ამ საბჭოთა პასპორტში, ხა დღეს რამდენიც გინდა იმდენი პასპორტი შეგიძლია ქონდეს, მე 3 პასპორტი მაქვს მაგალითად, არა 3 არა 2 უკაცრავად, ხო და ოფიციალურად, ნუ დაშვებულია ეს, შეგიძლია აიღო. ხო და ერთი პასპორტი უნდა ქონოდა აუცილებლად და ეს პასპორტი იყო შენი, ნუ რა ვიცი, ყველაფერი შეგეწერა ამ პასპორტში. ყველაფერი შეგეწერა და აქედან გააუქმეს ის ჩანაწერით, თბილისში ჩაწერის და გაუკეთეს ჩანაწერი, რომ ის არის ფოკანში ჩაწერილი. ეს რატო, ნუ ეს მარტო ლამაზი ჟესტი კი არ იყო რაღაცნაირი და გმირული საქციელი, არა. ეს იყო იმისი საწინდარი, რომ აი ამ პასპორტით, როცა უნდოდა მაშინ ჩავიდოდა ჯავახეთში და საერთოდ აი მხარეში. იმიტომ რომ იქ იყო ჩაწერილი. აი ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი და ეს ცოტა მერე მოხდა. ზაფხულში გამოაცხადა მოკლედ ეს, რომ დადგება დრო, რომ ხალხი ფეხით ივლის, მორწმუნეები ფეხით გაევლიან გზას ფარავნის ტბიდან ცხეთამდე. ნუ მე ამ ქადაგებას უსმენდი და ვფიქრობდი, რომ რა კარგია. ალბათ ეს როდის მოხდება ალბათ, ნუ ალბათ მე 10 წლეულების შემდეგ და ალბათ ჩემი შვილები თუ შვილიშვილები როდესმე ალბათ გააკეთებენ ამას შეასრულებენ რა ლამაზი ოცნება. აი ეს იყო ჩემი ფიქრი. და აქ დროებით გავჩერდები, ესე იგი აი ამ წმინდა ნინოს გზაზე და მე მოგიყვებით უკვე ცოტა მოგვიანებით მოგიყვებით უკვე რომ დადგება 1999 წელი ჩვენ საუბარში, აი მე მოგიყვებით, მე რა მოხდა. ეხლა კი მე გავაგრძელებ, აი ეს პერიოდია მოკლედ ზაფხულია და როგორც მოგახსენეთ უკვე მოყოლილი მაქვს გამოცხადა მიღება სასულიერო აკადემიაში. და ნუ ისეთი ვითარება ქვეყანაში რა, რომ ნუ აი ეს ამ საბჭოთა პროპაგანდის შედეგად ესე იგი საქართველოში ესეთი ნუ მე მაგალითად რა გარემოშიც ცხოვრობდი, ოჯახი, გარშემო ესე იგი ნუ ჩემი მეგობრები ისინი ყველანი ჩვენ თვლიდით, რომ სემინარია ეს არის უშიშროების სამსახურის რაღაცა ბუდე. ეს არის ის ადგილი, საიდანაც უშიშროების სამსახური ეკლესიაში აგზავნის თავის ესე იგი ნუ რა სიტყვა ვიხმაროთ რაღაცა ჯაშუშებს თუ რაღაცა მოკლედ ეს.
და არაფერი სიკეთე აქედან არ არის და რო ესენი არიან ზნედაცემული სასულიერო პირები, აი რაღაც ეს იყო პროპაგანდა და ისეთი პროპაგანდა იყო და ესენი ისე ავრცელებენ ამ ხმებს, ისე ავრცელებდნენ, რომ აი ვიღაცა საზოგადოებაში რა ვიღაცა გეტყოდა, ვისაც იცნობდი, რომ კაცო თურმე ესეთი რამე გავიგე და რაღაცა და ნუ ეს არის თელი მანქანა ხმების გავრცელების რა. ხო და ნუ მოკლედ ახლა იქ კი აკადემია იხსნება და ახლა მორწმუნე ადამიანებისთვის ეს რაღაცა დიდი სიხარული იყო, რაღაცა გაფრთხილებული დღე იყო, რომ მახსოვს ეს რომ გავიგე პირველად რომ აი 800 წლის შემდეგ სასულიერო აკადემია იხსნება რა. ხო, მაგრამ საზოგადოების დიდ ნაწილში ესე იგი აკადემია და სემინარია ხა მაინც დიდი განსხვავება ესე იგი ვერ ხედავდა ხალხი რა. ხო და მოკლედ ესე იგი მეუფე დანიელის ესე იგი რჩევით და ლოცვა კურთხევით დავიწყე საბუთების მოგროვება. და ეს თავისთავად არ იყო ძნელი და შევიტანე ეს საბუთები. ოღონდ ჯერ არ ვამბობ სახში, იმიტომ რომ ეხა ეს რო თქვა რომ აპირებ ჩაბარებას და რაღაცა, ნუ ძალიან მძიმე იქნება ეს ჩემი მშობლებისთვისაც და ნუ უკვე დაოჯახებული ვიყავი მაშინ ჩემი მეუღლის ოჯახისთვისაც ძალიან მძიმე იქნებოდა და ახლა კიდე იქ ეხა ისა აღარ მომიყოლია და არც მოყვები ეხლა როდესმე იქნება ამის დროს დადგეს რის ვაივაგლახით ჩავაბარე ესე იგი თეატრალურ ინსტიტუტში სადაც ვსწავლობდი მაშინ სტუდენტი ვიყავი და არ მღებულობდნენ ესე იგი იმიტომ კი არა გამოცდების ჩავაბარე ყველაფერი მაგრამ ისე ჩავაბარე როგორ გითხრათ არაოფიციალურად რატო იმიტომ რომ მე მქონდა უმაღლესი დამთავრებული უკვე ეს იყო მოსკოვის სახელმწიფო უნივერსიტეტი ლომონოსოვის სახელობის და საბჭოთა კავშირის წესების მიხედვით უმაღლესი რადგან სწავლა უფასო იყო ესე ნუ იყო ნამდვილად კი რადგან სწავლა უფასო იყო ამიტომ შენ ვალდებული იყავი სახელმწიფოს წინაშე რომ 3 წელი მაინც გემუშავა იმ შენი მიღებული სპეციალობით და მოკლედ ეხლა გეუბნით ამ დეტალებს ახლა არ მოყვები თუ შეიძლება და ხო და იმის გამო რომ 3 წელი არ იყო გასული მე როგორც კი ჩამოვედი მაშინვე მოვინდომე ჩაბარება ამ თეატრალურ ინსტიტუტში და უბრალოდ საბუთები არ მიიღეს ნუ ძალიან დიდი თავგადასავლები გადახვდა ამაზე და მე 1 წელი რო გავიდა მაინც დავდიოდი ლექციებზე იმიტომ რომ ჩემი ჯგუფის ხელმძღვანელი ვინც იყო ბატონი გელა კანდელაკი, ნუ მასთან იმდენად ქონდა ურთიერთობა უკვე დამყარებული, გავიცანი, აუხსენი რა მინდოდა და მე ესე იგი 1 წელი რო გავიდა, რექტორი პირდაპირ უშუალოდ შემომიხმიანა, ქალბატონი ეთერგოგუშვილი, ერთმა აცხოვნოს. მე მოგვიანებით ჩემთან როგორც გდელთან მოვიდა და ვაზიარე ქალბატონი ეთერი ორჯერ. ხო და მოკლედ ეთერგოგუშვილმა დამირეკა და მითხრა რომ შარშან არ შემეძლო შენი საბუთების მიღება და წელს შემიძლია პირდაპირ მეორე კურსზე რო ჩაგრიცხო და ჩამრიცხა მეორე კურსზე. ხო და მეორე კურსი ვამთავრებ. ეხლა და მეორე კურსი ვამთავრებ, ეხლა უნდა მივიდე ეთერგოგუშვილთან და უნდა უთხრა რომ მიმაქვს საბუთები. იმიტომ რომ იქ ჩაბარებას ვაპირებ და ნუ მოკლედ მეუფე მირჩია, მეუფე დანიელმა რომ არაფერი არსად არ მეთქვა, ჯერ მენახა ჩემ, ნუ იქნებ ვერ ვაბარებ რა, საერთოდ ვერ ხვდები და მოკლედ შევიტანე საბუთები და დავიწყე გამოცდებისათვის მზადება. ნუ ესე იგი პირველი ჩემი შეხება, აი შეხვედრა. ეს იყო პირველი შეხვედრა ჩემი, ესე პირადად უშუალოდ კათოლიკოს პატრიარქთან. ეს იყო მისაღებ გამოცდებზე. ნუ ჯერ ერთი თავგადასავალი მინდა მოუყვე, პატრიარქს ჩაუვარე გამოცდა სწორედ ლიტურგიკაში, რომლის საგნის სახელი არ ვიცოდი, სანამ გამოცდებისათვის მზადება არ დავიწყე. ნუ წირვალცას უკვე დავდიოდი, როგორც მოგახსენეთ, 87 წელი იყო, როდესაც მე მოძღვარი აურჩიე უშუალოდ უკვე და იქიდან არც ერთი კვირა არ გამიცდენია. 87 წელს შემდეგ, როგორც მოგახსენეთ, ილია მართლის ესე იგი აი სადმე მიძღვნილ პირველ ლილიაობას წირვალსაც ვესწრებოდი და საერთოდ დავდიოდი და დავდრიოდი და 87 წლის 25 დეკემბერს პატრიარქის 10 წლის ინტრონიზაციის წირვასაც ვესწრებოდი და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ მე ეს უნივერსიტეტი უკვე
98 წლის ზაფხულისთვის ნაწილობრივ გავლილი მქონდა უნივერსიტეტი, ანუ საეკლესიო განათლება, რასაც ქვია, მაშინ ერთადერთი საშუალება იყო პატრიარქის ქადაგებების მოსმენა და ერთ-ერთმა მღვდელმთავარმა 25 დეკემბერს 95 დეკემბერს ინტრონიზაციის დღესასწაულზე უთხრა, რომ თქვენ უწმინდესობო, თქვენი ქადაგებები არის უნივერსიტეტი. იმიტომ რომ თქვენ ყოველ კვირას ყვებით აღსარებლობის შესახებ, საფრთხის გარდამოცემის თუ სწავლების შესახებ და აი ვინც ამას ისმენს, ფაქტიურად გამოდის, რომ მე რომ დავფიქრდით ცოტა სხვა თვალით რომ შევხედე, ლექციებზე დავდიოდით, გამოდიოდა ასე რა, იმიტომ რომ პატრიარქი ყოველ წირვის შემდეგ ყვებოდა, მე როგორც მოგახსენეთ, ორშაბათს და მე სამშაბათს საუბრობდა და ფაქტიურად მისი ქადაგებები უკვე იძლეოდა რაღაცა, ესე იგი რაღაც გარკვეული მოცულობის საფრთხისმეტყველო ცოდნას. აი ამ ცოდნის იმედად მივედი მე მისაღებ გამოცდებზე და რა თქმა უნდა დავიწყე მომზადება, თუმცა ამ საგნებში, როგორც არის მაგალითად ახალი აღთქმა, როგორც არის მაგალითად თუნდაც ეს ლიტურგიკა, წიგნებში ამოკითხულით, მარტო წიგნებში ამოკითხული არ არის საკმარისი. და აი ეს უკვე მოძღვარი წყავდა და პატრიარქის ქადაგებებს უსმენდი და ამის იმედად მოკლედ და ახლა პირველ გამოცდაზე რა შემოთქვა, ეს მეორე გამოცდა იყო პატრიარქის ჩავაბარე ლიტურგიკა, პირველი გამოცდა გვაქვს ახალ აღთქმაში. და მოვდივარ ახლა სიონის, აი რატო ვერ ისწავლეთ წიგნებით, ნახეთ. სიონის ტაძრისკენ მოვდივარ და ეს ლესელის ქუჩა არის, რომ თავისუფლების მოინა რომ ჩამოუხვიე. საერთოდ როდესაც ტაძარში მოვდიოდი ხოლმე, უკვე ახალი დაწყებული მაქვს ქრისტიანული ცხოვრება და ვცდილობ, რომ აი ყველაფერი ისე შევასრულო, როგორც ახარებაში წერია და რამდენიმე შემთხვევა მქონდა, როდესაც მძიმე ჩანთა მოქონდა ასაკოვან ქალბატონს და უჭირდა და შევეშველებოდი ხოლმე და ხან იქით მიდიოდა, ხან აქეთ და მივატანიებდი ხოლმე სახლში. ეხლა აი მძიმე ჩანთით რო ადამიანი მიდის, ახლა სად ქალაქის მეორე ბოლოში ხო არ მიდის ხო და სადღაცა იქვე და ამიტომ რაღაცნაირად ერთხელ რო გავაკეთე ეს, მე უკვე როგორც ჩვევა ისე მაქვს რა და გადაწყვეტილი მაქვს რომ ყოველთვის დავეხმარო ვიღაცას და მოვდივარ და ვხედავ რომ ორი ჩანთა უჭირავს, ქალი მოდის, ესე იგი აი თან ზაფხულია და აი გახვითქული და აი უჭირს რა ძალიან. ხო და მე კიდე გამოსვლაზე მაგვიანდება. რა ვიფიქრე რომ ეხა დავქნათ. ეხა ყოველთვის ხო ვერ დავეხმარები და ჩაუვარე ამ ქალს გვერდი და მივდივარ. ეხა ახალი აღთქმის გამოსვლა უნდა ჩავაბარო სახარებს. და აი რაღაცა გამოჩერა და დავფიქრდი როგორც სად მივდივარ გამოსვლა ჩავაბარო ახალ აღთქმაში. და მივხვდი რომ აი ეს არის გამოცდა. და არა და ვაგვიანებ. გამოცდაზე ხა დაგვიანება მისაღები გამოსვლაზე დაგვიანება წარმოიდგინეთ რა. ხო და უტრიალდი მოკლედ ამ ქალს ეს ჩანთები მივატანიე ბოლომდე და წამოვედი შემდეგ და მივედი მაინც. და რა მოხდა იცით? მიზეზი არ ვიცი, მაგრამ პატრიარქის ლოცვა-კურთხევით გამოცდა 1 საათით გადაუწევიათ. აი ესეთი ამბავი დამხვდა, რომ მივედი ეს აბიტურიენტები ვინც იყვნენ შემდეგ ჩემი კურსელები ვინც გახდნენ, ესენი განან იცდიან და გამოსვლა არ არის, ჯერ არ დაწყებულა რა. ხო და იცით რა, ეხლა მე კი ნამდვილად შემიძლია გითხრათ, რომ პატრიარქის სიცოცხლეში სასწაულთ ქმედებდა. მაშინ ესეთი კადენიერება არ მქონდა და იმას ვერ ვიტყოდი, რომ ეს რა საოცარი ამბავი რომ მოხდა, ეს ხო ცხადია რა, რომ ესე იგი 9 საათის მაგრამ გამოსვლა 10 საათზე დაიწყო. ხო და მოკლედ ეს ჩაუბარე ის გამოცდა და შემდეგი გამოცდა აი წარმოიდგინეთ ესე არასოდეს ესე ახლოს ახლა გამომცდელი და აი ავიღე ბილეთი და შემხვდა ესე იგი პარაკლისი უნდა მოუყვე ხა პატრიარქს მოუყვე სტრუქტურა როგორი აქვს პარაკლისი. აი რისგან შედგება ეს გალობებია, იქ სახარების კითხვა, ვთქვათ, იქ თავიდან ესე იგი პარაკლისს რო ვიწყებთ, ღმერთი უფალი გალობება, დაწყებითი ლოცვები, მოკლედ აი ეს ყველაფერი რა არის, აი პარაკლისი რო აიღოთ ეხლა და რო დაათვალიეროთ
ესე იგი როგორი რა სტრუქტურა აქვს პარაკლის. მოკლედ ამის შესახებ ერთ-ერთი საკითხი ბილეთში სწორედ ეს იყო. და აი ამას რო უყვები პატრიარქს, შემომხედა გამოჩერა და მითხრა რომ ხომ არ გახსენდებაო საეკლესიო მსახურებაშიო აი ასეთი სტრუქტურა როგორც პარაკლის აქვს, რომელ მსახურებას აქვს. იცით ისეთი დამაბნეველი კითხვა იყო ხა რა აი აინტერესებდა ესე იგი ხო გეუბნებით ეს დაზუთხული მაქვს თუ რაღაცა თუ კარგად პასუხობდი და ამიტომ გამოჩერა და ხო და დაზუთხული მაქვს თუ მესმის რა მართლა ესა და დავფიქრდი პირველად ესეთი შეკითხვა საფრთხისმეტყველო შინაარსის აი ესეთი მსახურებაზე არასოდეს არავის არ დაუსვაშოთ დავფიქრდი და უცებ გამახსენდა რომ ცისკარს აქვს უბრალოდ ესეთი სტრუქტურა და მე ვთხარი აი ცისკარი სრულდება ესე არის მეთქი რომ ცისკარშიც ეს გალობებია ნუ დიდი ცისკარი თანის დავუმატე დიდი ცისკარი იმიტომ რომ მცირე ცისკარზე სახარება არ იკითხება და აი დიდი ცისკრის ლოცვაზე ზუსტად ესეთნაირად არის იკითხება სახარება და ესა და ნუ ძალიან გავხარდა აი ძახე გაუნაცდა რაღაცნაირად ძალიან გავხარდა და მოკლედ ეს ნიშნები მე გამოგვიცხადა ჩვენ ეხლა მე სხვა გამოცდების შესახებ აღარ მოვყვები თავისუფალი თემა თავისუფალ თემაზე როგორ დამეხმარა მე უფე დანიელი იყო ზედამხედველი და მე ყოველთვის მიჩვეული ვიყავი რომ ზედამხედველი გამოცდაზე ნუ ბევრი 15 წელი ვიყავი სტუდენტი და 15 წელი ვიყავი სტუდენტი და ესე იგი აი ასეთი ეს რო ზედამხედველი ნიშნავს რომ ნუ რაღაცა მკაცრი და არ უნდა გადაიწერო და რა უნდა გადამეწერა თავისუფალ თემას წერდი და მე უფე დანიელი რაღაც ერთი სიტყვა მითხრა ესეთი გაჩ ვეღარ წერდი უკვე ისე ვიყავი და მითხრა და გავაგზელე წერა და მოკლედ დამთავრდა ეს მისაღები გამოცდები და ეხლა ველოდებით სულ ვართ 15 ადამიანი ვინც ჩააბარა ეს მისაღები გამოცდები და ერთიანად გამოგვიცხადებენ ახლა შედეგებს და შემდეგ გამოგვიცხადებენ ვინ ჩაირიცხა და ვინ ვერ მოხვდა. იმიტომ რომ ამ შედეგების მიხედვით 7 ადგილია. თუ არ ვწდები 7 ადგილი იყო რა. და როდესაც მივედით პატრიარქი შეხვდა ჩვენ. ესე იგი აი აბიტურიენტებს პატრიარქი შეხვდა ისევე და გითხრა რომ აი ისე როგორი ციტრაიკიდან მოყოლებული აი სულ მისი განათებული და გაღიმებული სახე მაქვს წინ და გაღიმებული აი ესეთი რატო იცით აი ეხლა ხარების დღესასწაული იყო სულ რამდენიმე დღის წინ და გავიხსენე ის მისი ნათქვამი სიტყვები მე როგორც რაღაცა აზრი ესე ჩამოგვიყალიბა რომ სულ იმაზე უნდა ფიქრობდეთ როგორ გაახაროთ ადამიანი და თვითონ ესეთი იყო და სულ იმაზე ფიქრობდა როგორ გაეხარებინა ვინმე რა გარშემო ადამიანი და მოკლედ აი ესეთი გახარებული ესეთი სახით გვეუბნება რომ ჩვენ ეხა ესეც რასაც გიყვებით რამხელა ბრძოლა და რამხელა აი ჭიდილის შედეგი იყო რა რაც მაშინ გითხრა რომ ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება რომ თქვენ ყველანი ჩაგრიცხოთ აი როგორ შეიძლება ესეთი რამე ახლა საბჭოთა კავშირია რა ხო გეუბნებით ეს ძალიან მნიშვნელოვანი დამღა რაღაცნაირად რა ხო და ის რო ახლა სადღაც თეატრალური ინსტიტუტში ვაბარებდი თუ უნივერსიტეტში იქ ახლა უცებ ვთქვათ რომ ყველამ სულოს ყვებულობ ნუ არ ხდება ესეთი რაღაცა ხო და აი ყველა ვინც შეაბარა გამოცდები ყველა მე 15 ადამიანი აღმოჩნდით მოკლედ აი ამ პირველ კურსელთა მოკლედ სიაში და ნუ სექტემბრიდან ჩვეულებრივად უნდა დაგვეწყოს სწავლა და მოგიყვებით პირველ შეხვედრას პირველი როდესაც მივედით ჩვენ სასულიერო აკადემიაში პირველი რა თქმა უნდა პატრიარქი დაგვხვდა იქ რა თქმა უნდა სახურება აღსრულდა პარაკლისი გადავიხადეთ და დაგვსვა ეს 15 ადამიანი მაშინ ეხა კი ბევრი სტუდენტია და ბევრი კურსია და სასულიერო აკადემიაში რა ვიცი ხა ამ წუთას რამდენი ადამიანი სწავლობს მაგრამ მაშინ ვიყავით 15 ადამიანი და ჩაგვიტარა საუბარი დიდხანს გვესაუბრა ძალიან. აი ეს პირველი ლექცია ჩაგვიტარა პატრიარქმა და დიდხანს გვესაუბრა და
იცით რა დამამახსოვრდა და დამამახსოვრდა კი არა, მთელი ცხოვრება მიმყვება როგორც ფუნდამენტური აზრი. რომ აი ჩვენ ახლა შემოგიყვანეთ თქვენ ამ სივრცეში, სასულიერო აკადემიაში. და ნუ იქ რა ლექციები კითხებოდა რაღაც ამას მე მოგიყვებით რა თქმა უნდა ყველაფერს როგორ ზრუნავდა პატრიარქი, მაგრამ აი პირველი რაც გითხრა. რომ ჩვენ შემოგიყვანეთ თქვენ ესე იგი წარმოიდგინეთ რომ აი თქვენს წინ არის კარი. აი დიდი ბიბლიოთეკაა. დიდი ბიბლიოთეკაა და აი ბიბლიოთეკის კარიბჭეა ეს. და ჩვენ გაძლევთ გასაღებს. თქვენ უნდა გახსნათ ეს კარი, შეხვიდეთ ამ ბიბლიოთეკაში და აი რა წიგნს ამოარჩევთ, რა წიგნს წაიკითხავთ, რა ცოდნას დაიუფლებით, ეს არის მთლიანად თქვენზე დამოკიდებული. აი ესეთი საოცარი რაღაცა გითხრა. პრინციპულად განსხვავებული მიდგომა საბჭოთა ესე იგი სასწავლო სისტემა სრულების სხვა პრინციპზე იყო დამყარებული და აი აქ რადიკალურად განსხვავებული სწავლების პრინციპია რა. არავინ არაფერს არ გავალდებულებს, არავინ არაფერს არ გაძალებს, გაძლევენ გასაღებს ხელში. და ბუნებრივია გაგახსენდება გასაღები, რომელიც პეტრე მოციქულს მისცა უფალმა ჩვენმა იესო ქრისტემ სასუფეულის კარის გასაღები, რომ აი გახსნას და შეუშვას. აი ამ გასაღებით გაგვიხსნა პატრიარქმა ეს კარი. გაგვიხსნა და შევედით და აი ხა თქვენზეა დამოკიდებული. ყველაფერი თქვენზე და სხვა შორის მთელი სწავლების პერიოდში 4 წელი იყო მაშინ სასულიერო აკადემია, 4 წელი უნდა გესწავლა და აი მთელი ამ წლების განმავლობაში პრინციპი, მთავარი პრინციპი სწავლე, რა თქმა უნდა, ისინი გამოსცემიც ბარდებოდა, რა თქმა უნდა, ყველაფერი ამაზე მოგიყვებით, მაგრამ მთავარი პრინციპი იყო ის, რომ აი შენ გთავაზობენ. შენ გინდა მიიღე და თუ არ გინდა ნუ მიიღებ. რაც გინდა ის მიიღე და რასაც არ გინდა ნუ მიიღებ და ნუ სანამ გადავიდოდე ხა შემდეგი საუბარი უკვე ალბათ სასულიერო აკადემიის შესახებ იქნება და სანამ გადავიდოდე, მინდა გითხრათ, რომ პირველი 3 წელი სანამ ბლათმა კურთხებდა მისი უწმინდესობა. აი თუ დამიჯერებთ, არც ერთი ლექცია არ გამიცდენი. მიუხედავად იმისა, რომ რა წლები არის, რა ხდებოდა გარშემო, როგორია სამოქალაქო ომი, თუ რა ვიცი, ყველაფერი მერე დაიწყო 90-ში, მაგრამ ნუ ამშრობა. მოკლედ არც ერთი პირველი 3 წელი არც ერთი ლექცია არ გამიცდენია და ბოლო წელი, როდესაც უკვე ყდელი გავხდი, არც ერთ ლექციაზე არ ყოფილა, ნუ ვერ ისეთი, ომი იყო რა, ამაზე მე მოგიყვებით. დროებით კი აქ დაგემშვიდობებით, ღმერთმა დაგლოცოთ და წინასწარ გილოცავთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს. ქრისტე აღდგა.